მე ვარ ილგარ გაჯიევი. დავიბადე სომხეთში 1963 წელს. 88 წლამდე იქ ვცხოვრობდი. იმ მოვლენებამდე, რომლებიც სომხეთში მოხდა. შემდეგ იძულებულნი გავხდით საცხოვრებლად აზერბაიჯანში გადავსულიყავით. აზერბაიჯანიდან კი რუსეთში წავედი და ჩემი ცხოვრების 21 წელს, როცა ხელისუფლებაში ჰეიდარ ალიევი მოვიდა, კვლავ აზერბაიჯანში დაუბრუნდი. დაბრუნებისთანავე წამოვიწყე საკუთარი საქმე. 2005 წელს კი შევქმენი დიდი სამშენებლო კორპორაცია აზერბაიჯანში. Акорды. Президенттан мушаобис 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 25-ზე მეტი ობიექტი გავხსენით. ვაშენებდით აზერბაიჯანის სრულიად ახალ ინფრასტრუქტურას. როდესაც პირველად შემოვიდა ნავთობის მეშვეობით მოპოვებული ფული. აზერბაიჯანში იმ დროს არ იყო მსგავსი სამშენებლო კომპანიები. საბჭოთა კავშირის შემდეგ საერთოდ აღარაფერი აღარ იყო. ყველაფერი გაქრა. Ილჰამ ალიევი და მე ძალიან ახლო ნაცნობები ვართ. თითქოს მუშაობდით ერთად. 2005 წლიდან დაახლოებით იმ მომენტამდე, როცა მე თავად დავიწყე კომპანიის მართვა. იმ დროისთვის ბრუნვა წელიწადში დაახლოებით 600 მილიონ ევროს შეადგენდა. თქვენ ფლობდით თითქონებას. Шегизлият цомис моყვარეებისთვის დაასახელოთ ეს ქონება ციფრებში. Компания Акорды, რომელიც დაარსდა 2005 წელს, უკვე 2008 წელს შეისწავლა და შეაფასა კაზიმირის ამერიკულმა ფონდმა. მათი მონაცემების მიხედვით, კომპანიის ღირებულება 4 მილიარდი დოლარი გახლდათ. იმ მომენტისთვის კომპანიის მფლობელი მთლიანად მე ვიყავი. ასევე მეხმარებოდა გენერალური პროკურორი, რომელიც მაშინ არაცხადებდა უფლებას აქციონერების საკუთრებაზე. გამოდის, რომ 35 წლის ასაკში ვფლობდი 4 მილიარდი დოლარის ღირებულების კაპიტალს. ასე რომ იმ დროისთვის ჩვენ შევქმენით ერთ-ერთი საუკეთესო მაღალ პროფესიონალური კომპანია და გუნდი, რომელმაც მიაღწია საუკეთესო შედეგებს. ილგარ, თქვენი გამოცდილებით, თქვენი დაკვირვებით, რა რაოდენობის თანხა სჭირდება ადამიანს ბედნიერებისთვის, სიმშვიდისთვის? თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ კონკრეტული თანხა და თქვათ: აი ეს არის საკმარისი. ამაზე მეტი რომ ციყოს, უბრალოდ საჭირო აღარაა. დღეს, როცა უფალს უფრო მეტად ვახლოვდები, ხვდები, რომ არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი მილიარდი აქვს ადამიანს. საკმარისია იმდენი, რამდენიც საჭიროა ჩვეულებრივი ოჯახის კეთილდღეობისთვის. ვფიქრობ, თუ 100,000 დოლარი შეგიძლია გამოიმუშაოთ ვიურად, საკმარისია. დღეს ამით ხელგაშლილად შეიძლება ცხოვრება, ასევე სხვების დახმარებაც. მაშინდელი თქვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, როგორი განცდა გქონდათ? ვფიქრობ, მაშინ სიამაყე მმართავდა. არ მყოფნიდა 100,000. თვეში შესაძლოა 500,000 დოლარსაც ვხარჯავდი. შესაძლოა მილიონ დოლარსაც კი. მესმის, რომ ეს ფუჭი ხარჯები იყო. დღეს იმ დასკვნამდე მივედი, რომ შესაძლებელია გეძინოს ერთ საწოლზე, იარო ერთი მანქანით. სასახლეც რომ გქონდეს, შენ შეგიძლია დაიგავო მაქსიმუმ 20 კვადრატული მეტრი. ქრისტემ თქვა, რომ ძნელია მდიდართათვის ღვთის სასუფეველში შესვლა. მას არ უთქვამს, რომ შეუძლებელია, მაგრამ თქვა, რომ ეს რთულია. რატომ? როცა ადამიანს ბევრი ფული აქვს, დიდი ძალა უფლება. ზოგჯერ ისინი მიიჩნევენ, რომ თვითონ არიან ბატონები და თავად განაგებენ ადამიანთა ბედს. სიამაყე არ აძლევს მათ საშუალებას აღიარონ, რომ მათაც ყავთ ერთი ღმერთი, რომელიც მათზე მაღლა დგას. ილგარ, შევცვალოთ თემა. ყველაფერი კარგად მიდიოდა. თქვენ სწრაფად მიიწევდით წინ და უეცრად რაღაც მოხდა. როგორც ვიცი, სონა, თქვენი ცოლი,
გახდა ქრისტიანი და დაგეწყოთ პრობლემები ბრჭყალებშიან ბრჭყალების გარეშე. Им моментиствуйс, нам дуйлад гагичндат проблемеби, брчгалебис гареше. На тот момент, без кавычек, у вас начинаются проблемы. Почему? Тавда пирвелад митхрес, ром, чеми меугле дадиода, ром, элигац гаугебар эклесияши. Да роми сунда шеме черебина. Тумца дасацкиши арико, чеми март претензиеби. Мы убразобди, нервиулобди, вукрдзалавди сонас эклесияши сиярулц. Ве убнебоди, ром мискамо проблемеби мекмнебода, ром мец армаде були бизнесмени вигави. Куэлаперим конда дарм чирдебода зедмеди проблемеби. Ме армес модами сигмертис, винико даратом стамда, и ходро родесац вукрдзалавди эклесияши цасулас, таку конда скандалеби, чемши цлиери шинагани брцоламим динареобда. Рагац мкарнахобда, ром арасторад викцеоди. Политикосаби да сахемцифо мохелеби ки меубнебоднен, ром варцхвенди президентс да варцхвенди матац. Чемши цлиери брцола мим динареобда. Саболод, ориетас атцелс, ультиматуми цамигенес, ром ту компаниис чемс цилс, Аргадаву пормебди президентс, შეიძლებოდა раме момслода. Хвелазе укетес шемтхеваши, цихеши чамсомднен. Уарес шемтхеваши садгац, цихис саканши маукудебоди. Ан сицоцхлес твитмклелобит давасрулебди. Митхарит, радом иго сона асети принципули. Შეიძლო არ ევლო ეკლესიაში. Ан შეიძლო მართმადიდებლურ ეკლესიაში ევლო. Ан სულაც მეჩეთში. Ухешад ром втхват, радом гаджиутда. Дрес შემიძლია втква радом. Радган ღმერთი შევიცანი. Ме ром им моментში асе ახლოს ყოფილიყავი იესო ქრისტესთან. Мистуис асеве მივატოვებდი ყველაფერს ცხოვრებაში. Намдулад, мадлобели вар сонаси, ром ми сирцмена ар шеирга. Да ар шеицвала. Вфикроб, ром ис мзад иго чвени дашорებისთვისაც. Ყველაფრისთვის. Огон дарда екарга хути сирцмена. Дрес укве вхვდები рамденад ერთგული иго ис. Да рамденад цлиери рцмена хконда. Исиц хом адамიანია. Маграм верц миллиардебма, да верц вера перма верикония массе гаулена. Верац тунаис. Игим задиго, ам кэла перзе уариетква. Огонд, арча мошоребода хмерц. Мастан дакавширебит Наталия кэла пери. Маграм ткуэн, гулцрфелад ту итквит, ккондат пикреби, ром дашоребодит сонас, маграм дарченили гавит бизнесши. Асети азреби арастрос мконния. Иго зец ола чемзе, роца виязребди, ром царматебули адамияни вигави. Куэлапери мконда, маграм гамодис, ром цоли ар меморчилебода. Эс, принципис сакитхи иго, ром даме морчилеби на чеми цоли. Беври адамияни геморчилебодат, халхи пативс кцемдат. Холо цоли веранаирад вердави морчиле. Арвицоди ес рогор унда гамекетебина. Радган ис арц араперс мтхолда. Холо димас итхолда, ром неба мимеца, элоца уплис цинаше, да евло еклесияши. Чемтан раме садховари, суруили ром хконода, кидев месмис. Маграм ис меубнебода, ме арапери минда. Убралод неба момец ром виаро еклесияши. Мистуис ес небисмир пулзе, небисмир рамезе упромнишнелуани гахвдат. Машин ми ухти ром сакме серьезулад иго. Ме вицоди миси цеси ереба, си црпеле. Миси шинагани бунеба да вацноби еребди ром, рагаца салбад меверви гепти сторад. Еклесииса да хуцесис мимарт тук кондат цхенан сибразе. Рогурц ткуи ушвалот хуцес расимзе, дзалиян нацхени вигави. Тавис дрозе роца диди девна иго матзе, хуцесеби ковел куйра полицияши дахавдат. КГБ-ში. Цуავდნენ ეკლესიას. Შემიძლია ფაქტებიც კი წარმოგიდგინოთ. Სადაც ნათლად ჩანს, რომ ეკლესია დაწვეს. Მე მაშინ დავეხმარე ეკლესიას. Როცა ხელისუფლებამ მომთხოვა დამესახელებინა, თუ რა თანხით დავეხმარე ეკლესიას. Ძლიერ გავნაწყენდი ხუცესზე.
Мы скавакете гмертиствуис, ткуэнтуис, христествуис, ратом гамецит мтавробастан. Ану и гулис хмебаром, ткуэне сайду млот гаакетет, ткуэна мисапишире баргин додат. Мы убралот давехмаре, дахмаре басач и роеб да эклесия. Мы скавиге сонаскан, хуцесискан, ромац чирде бодат дахмареба. Информация мгажона, гамодисром информация гавцелда дахелес уплеба и хенеб дам информацияс, чем цина агндек. Мером вапинансебди эклесияс, вапинансебди рагат сектас. Схвата шорис, мы машинам дени армес мода. Маграм исини лоцулу обднен ром хели суплеба сэгия ребина эклесия. Исини едаве бутнен мат. Европул сасамартлошиц хкондат дава Азербайджанис хели суплебастан. Бедниери вар ром ориятас тормет целс упалма гмертма гаим арджуам пуэла перзе. Да Азербайджанши официалу радикна агия ребули эс эклесия. Укво чуени гамгзавреби шемдек. Мев саубробди холме хуцестан. Уртиертобди мастан. Иго моменти родесац шобас. Сонас вутхари ром расимтан саубарим сурда. Чеми меухле укве мравали целия ицнопс мас. Чуен даурекет хуцестаме мас вутхари. Расим. Рамдени цели модиоди. Микада гебди Иесо Христес шесахеб. Мемо винание. Эклесияши давдивар. Мас гаухарда да чуен вилоцет эртад. Эсихо шобас. Пирвела дроца. Ахла амшобас хом. Диех. Амшобас. Декембрис 24 цхши иго эс. Чуен эртад вилоцет. Эс иго гамис 12 саатзе. Ме рогорц цеси. Цота ханс мдзинавс. 4 саати дгэши гамеши. Да лоцвис шемдег сонас втхове ром дасадзинеблат завсулиқавит. Радган меоре дгэс сакмеэби мконда. Давидзине да сизмарши 5 цеси унахе. Да, хлоебит, асети отахия. Чем циндгас расими. Мевер худеби ратом арис сисик. Атец лискан маулобаши. Овелтвис цхэнам кондам исмимарт. Да, хламас сизмарши цухеда. Ик магла, патара панджара. Дгас расими чем цин. Меуган варда минда мас рагац вкитхо. Им моментчи отахши натели свет ешеба. Исети натели. Ром лам истав бурмавде. Меар вици ес ра иго. Впикроб ром упали гмерти ангелозис мешо обит меса убребода. Ман митхра. Расимим тели цховреба шентвис лоцулобда. Ис арарис там нашаве. Мецлеби мегона ром ман дамас мина хели суплебастан да амис гамо давкарге бизнеси. Имистуис ром эклесиас давехмаре. Втилобди гагвизебас ром гамего рахтебода. Цивоплши гавигвизе да шевхеде саатс. Нахевари саати иго гасули чуани саубрис моментидан. Сизмридан да амквелапридан. Впикробди. Ту винмес мауқебоди адамияне бейт ходнен ром гавгишди. Гавагуидзе сона да вудхари. Хуцеси расими арапершу ашия. Аси процентит вици ром масарда усмени вар. Ар вици рамовлена иго эс. Сизмарши унахе чуене басавит ром. Ис чемзе лоцулобда. Меоре дгэс давуреке расимс да давусу икитхва. Ту рогор гаиго хелисуплебам ром медавехмаре эглесияс. Ман митхра, Илгар. Чуентан мушаобда эрти бухгалтери. Агмочинда ром, матис рагаца зэгамо ичирэс. Да иги ацвида хелисуплебас информациас. Эрти мхрив, гами харда. Ром хелисуплебам тавад митхра. Ту ратан хашевцире эклесияс. Амит хуцеси сицрпеле давинахе. Ратан хаца иго чемган, пати оснат пуэла пери исэх конда агрецхули да дахарчули. Ангари шепши асахули. Диах, ангари шепши асахули. Маграм меоре мхре убразобди массе, эклесиазе, христезе. Мехом карги гавакете, ратом унда давзарале булигави. Саболоод бодиши мовихаде мисцинаше да чуен ахлов мегопробт. Урти ертоба гвакс, лоцулоб тертад, дидеба упалс. Ай турме рогор иркуева сагитхеби да гвардеба рагац проблемеби. Залиан беври. Упли шемецнебит залиан беври сагитхи ромелсац цховребаши вер ухудебоди. Ахла мицхаддеба.
Партнёрим қавда Азербайджанис генералури прокурори. Ис 20 წელზე მეტხანს ინარჩუნებდა ამ თანამდებობას. Ერთ დღეს დამიძახა თავის კაბინეტში და მითხრა, რომ მე და ჩემი ოჯახი დავდიოდით სექტაში. Რომ მე ვაფინანსებდი სექტას. Იმ მომენტისთვის მომიწია ბიზნესის 51% გადამეცა ალიევის ოჯახისთვის. Чем წინაშემ კაფიოდ იყო დაყენებული საკითხი, რომ ან ბიზნესი უნდა დამეთმო, ან მე და ჩემს ოჯახს უნდა შეგვეწყვიტა ყოველგვარი ურთიერთობა ეკლესიასთან. Რადგან მე ვარცხვენდი პრეზიდენტის ოჯახს, ვარცხვენდი საკუთარ პარტნიორებს და ეს დაუშვებელია მუსლიმანურ ქვეყანაში. Ახლაც რომ მიწევდე სამარჩევანის წინაშე დგომა, ისევ. Და თუნდაც კიდევ 100 ჯერ. Მე ისევ ავირჩევ მხოლოდ ჩემს ოჯახს. Საბოლოოდ თქვენ მოგიწიათ გაქცევა. Წასვლა აზერბაიჯანიდან ევროპაში. Დიახ. 2011 წელს ნება დამრთეს. ოჯახი გამეყვანა ქვეყნიდან ბავშვების სწავლის მიზნით. Радган მე მქონდა მოთხოვნილი ოჯახით ქვეყნის დატოვების ნებართვა ზემოხსენებული მიზეზის გამო. ეს ნებართვა მხოლოდ 2011 წლის მაისში გაიცა. Საბოლოოდ გადავიყვანე ოჯახი შვეიცარიაში და ბავშვებიც მივიყვანე სკოლაში. Მაგრამ დევნა და ბრძოლა გრძელდებოდა. Машин ბოლომდე არ ვიცნობდი ღმერთს. Ჯერ კიდევ ამაყი ვიყავი. Да, ეს ყველაფერი მამსხვრევდა. Ვფიქრობდი, რატომ მე ქცეოდნენ ასე. Ბიზნესში ყოველთვის პატიოსანი ვიყავი. Და პარტნიორებთანაც ასევე. Იყო ისეთი შემთხვევაც, როცა პარტნიორებმა დაიწყეს ჩემი შემოწმება. Და გენერალურმა პროკურატურამ ციხეში ჩასვა ადამიანები. Ქალაქ განჯის ყოფილი საგადასახადო ინსპექტორი კი დადიოდა და ანგარიშებს აბარებდა პროკურორს და ეუბნებოდა, რომ კომპანიას 100 მილიონი აკლდა. Როცა ეს კითხვები აუდიტორმა დამისვა, მე ვუთხარი, ჩემს პარტნიორებს შეუძლიათ მკითხონ? Და მეც უპასუხებ. Дадга моменти, როცა პარტნიორებთან დაიწყე საუბარი. Ისინი 100 მილიონის დანაკლისს კითხულობდნენ. Მე უთხარი მათ. Კი, აკლია. Იმიტომ რომ მე ეს თანხა პრეზიდენტის უსაფრთხოების უფროსის ბაილარის მეშვეობით გადავეცი პრეზიდენტის ოჯახს. Გაუცდნენ. Მე როგორ უნდა აღმერიცხა საბუთებში, რომ ეს იყო ქრთამი პრეზიდენტისთვის? ან სად უნდა ჩამეწერა მსგავსი რამ? რომელ გრაფაში? რომელი გრაფისთვის უნდა მიმეკუთვნებინა? ასეთი შემთხვევა გვქონდა ხანგრძლივი აუდიტის შემდეგ. მას შემდეგ, რაც ჩვენ გადმოვედით საცხოვრებლად. Სწორად მიგიხვდით, ილგარ, რომ პრობლემა არ გვარდებოდა. Სონ არნებდებოდა. ის აგრძელებდა უფლის წინაშე ლოცვას და ეკლესიაში სიარულს. თქვენი გარემოცვისგან კი პროკურორის ჩათვლით ზეწოლა არ ცხრებოდა. არ შეგეძლოთ სონას გაშორებოდით. Ვერც ერთ ფლანგზე ვერ ახერხებდით პრობლემის მოგვარებას. ასეა? ჩვენ იმ მომენტისთვის გვყავდა უკვე 3 შვილი. Да განქორწინებით, არა მარტო მე უღლეს უღალატებდი, არამედ საკუთარ შვილებსაც. Пули да ткбели ცხოვრება ჩემთვის პრიორიტეტი არ ყოფილა. ჩემთვის ოჯახი იყო ყოველთვის ფასეული. Амитом ჩვენ შემთხვევაში ეს ბრძოლა დიდხანს გაგრძელდა. Ის ჩუმად ყოველთვის ლოცულობდა. Ყოველთვის. Да დიდება უფალს, რომ ამას აკეთებდა. Მე ვიხლიჩებოდი ბიზნეს, ხელისუფლებასა და საკუთარ ოჯახს შორის. Ის კი წუთითაც არ გაჩერებულა. მზად იყო ყველაფრისთვის. Ის მზად იყო ნებისმიერი შედეგისთვის. Ოღონდ არ დაშორებოდა ღმერთს. Გამოდის, რომ თქვენ მასზე ერთდროულად ბრაზობდით კიდეც. Да, ალბათ დიდ პატივსაც სცემდით მისი პრინციპულობის, კატეგორიულობის გამო. Акамде თქვენ შემეკითხეთ და მე ცოტაოდენი ვისაუბრე პოლიტიკაზე სააკაშვილზე. თუმცა სონა შეიძლება ითქვას იყო ერთადერთი მткиცე ადამიანი,
რომელსაც ცხოვრებაში შევხვედრი ვარ. მткиცე ყველანაირი ზეწოლის მიმართ. Арт исербили хасиати макс. Да чеми хасиатит бევრ ადამიანს ვიმორჩილებდი. მაგრამ მისი დამორჩილება ვერ შევძელი. Როგორც მეუღლე, ის იყო ყოველთვის 100%-ით ერთგული, დამორჩილი. ყოველთვის. Მაგრამ ღმერთთან მიმართებით მგონია, რომ ის მზად იყო სიკვდილისთვისაც, ოღონდაც არ ჩამოშორებოდა უფალს. ასეთ ადამიანს ერთადერთს შევხვდი ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძმებსაც კი უღალატიათ ჩემთვის. მეუღლის ასეთი რწმენა მე მამტკიცებდა. ვერ ვიგებდი, ვინ იყო ღმერთი, რომელიც მას ასე უყვარდა. არ ვიცი, რამდენად შეიძლება გიყვარდეს, რომ მზად იყო ნებისმიერი მსხვერპლისთვის. Цфелат гитхрат. Гауцнобиереблад исиц ки митквамс, ту ар гачердеби мокклав. Иго асети моментебиц. Мапатие уфало. Амас ром вамбобди. Ахла амас убралод вихсенеб. Ис ки пасухс мцемда. Ме пирдапир. Умалве цавал 64-ში უფალთან. მე არ მეშინია სიკვდილის. მისი რწმენა მამტკიცებდა და ეს ყველაფერი მაძლევდა ძალას. მე ხვდებოდი, როგორ იყო შესაძლებელი ასე ერთმენა. ვინ იყო ასეთი ეს უფალი? შემდგომ კი თავადაც დამაინტერესა ქრისტეს შეცნობა. მაგრამ სონა ყოველთვის ასეთი არ იყო. ის არ იყო ქრისტიანი, როცა თქვენ ერთმანეთი გაიცანით. რა მოხდა მის ცხოვრებაში? იმასაც ვიტყვი, რომ როცა დავქორწინდით, მისი ოჯახი უფრო მეტად მუსლიმანური იყო. სონა მადრასაშიც კი სწავლობდა. როცა დავქორწინდით, ჩვენ რამდენიმე წელი არ გვყავდა შვილი. ალბათ 4 წელი. მუსლიმანურ ოჯახში ეს ცოტა რთული საკითხია. ჩვენ დიდი ოჯახი გვყავს. 9 შვილი ვართ ოჯახში. და ნათესავების მხრიდან იყო გაკიცხვა. გაჩნდა აზრი, რომ შეიძლება მეუღლე უნაყოფოა. და არსებობდა ამის წინაპირობა ოჯახში. რადგან მისი დეიდა იყო უნაყოფო. ამ დროისთვის ჩემმა მეუღლემ მოინანია უფლის წინაშე. მაშინ მე ეს არ ვიცოდი. მან მისცა უფალ საღთქმა, რომ თუ ღმერთი მოგცემდა შვილებს, ის მთელი ცხოვრება მას ემსახურებოდა და ირწმუნებდა ქრისტეს. და მოხდა პირველი სასწაული. 2000 წელს შეგვეძინა ვაჟი. მას ჰქვია ბიბლიური სახელი. დავითი. ესეც არ არის შემთხვევითი. მეუღლე მოვიდა და მითხრა, რომ ამ სახელის დარქმევა უნდოდა ბავშვისთვის. ჩვენს ოჯახში, როგორც მუსლიმანურ ოჯახში, არასდროს იყო ნებადართული, რომ ქალს შეერჩია ბავშვის სახელი. თქვენ ალბათ ცოტაოდენი იცით მუსლიმანობის შესახებ. მე გაუბრაზდი. Рашуашия Давиди. Ра кавшири гвакс საერთოდ ქრისტიანულ რელიგიასთან, იუდაიზმთან. მე ვიცოდი, რომ დავითი ებრაული სახელი იყო. მაშინ მან მთხოვა, შემთხვევითობის პრინციპით აგვერჩია სახელი. მისი პატივისცემით დავთანხმდი ამას. ასეც მომიკეცით. მე დავწერე რაღაც სახელი. დედამ დაწერა, ყველამ დაწერა. გასაგებია, რომ მე ვედექი სათავეში ამას, რათა ყველაფერი მკაფიოდ ყოფილიყო და არ გაჩენილიყო არანაირი კითხვა. ეჭვი. სამჯერ ავრიე ფურცლები და სამჯერვე ამოვიდა სახელი დავითი. მივხვდი, რომ არ შემეძლო სხვანაირად. არანაირი უფლება არ მქონდა სხვანაირად მოქცეულიყავი. და ჩვენს ვაჟს დავარქვით დავითი. ეს იყო ჩემი პირველი შეხება უფალთან. თუნდაც ეს წილის ყრა ავიღოთ. ყოველ ჯერზე ვცდილობდი ამომეღო ნებისმიერი სხვა სახელი. მაგრამ ეს სახელი იყო ყოველთვის დავითი. და რა მოხდა თქვენი ცხოვრების გარდამტეხ მომენტში? როდის დადგა ეს მომენტი? როგორც უკვე მოვყევი, 2019 წლიდან 2020 წლამდე სტრესულ მდგომარეობაში ვიყავი. სვამდი, რადგან მქონდა უამრავი სასამართლო პროცესი რუსეთში. მუქარა, დასმენა, ღალატი. როგორც ვთქვი, 2020 წლის 4 თებერვალს ვიყავი ისეთ მდგომარეობაში, რომ უბრალოდ ვიჯექი ოთახში მარტო.
გვერდით კატა მყავდა. Ოთახში სხვა არავინ იყო. Ძალიან სტრესულ მდგომარეობაში ვიყავი. В таком стрессовом состоянии, когда человек განერვიულებული ვიჯექი და გვერდით ალკოჰოლი მედგა. Ამ დროს შინაგანი ხმა მომესმა. Როგორ ექცევი საკუთარ თავს? Რას უკეთებ საკუთარ თავს? Რა გემართება? Გარშემო მიმოვიხედე და ირგვლივ არავინ იყო. Მარტო ვიყავი კატასთან ერთად. Უეცრად შიშმა ამიტანა და გავიქეცი. Ხელში ავიღე ბიბლია. დავიწყე ფურცვა, ბიბლიის კითხვა. ბიბლიასთან ერთად ჩამეწინა. Როგორც უკვე მოგიყევით, 2 ივლისს საკუთარ ოთახში ვიყავი. დავდექი მუხლებზე უფლის წინაშე და ვუთხარი: რა გინდა ჩემგან? Მე უკვე აქ ვარ, შენ წინაშე. Здесь с тобой. Ვერ ვიგებდი რა ხდებოდა ჩემს თავს. Მე მაშინ მოვინანიე. მეორე დღეს მე უღლეს და ვურეკე. ვუთხარი რომ მივიღე მხსნელად ქრისტე. Супруги сказал, что покаялся, принял Христа. Ეს იყო თქვენი დაბადების დღე. Დიახ, ჩემი დაბადების დღე იყო. Და იმ მომენტიდან დაიწყო ახალი ცხოვრება. Ახალი შინაგანი განცდები. Მე შევიცვალე. ადამიანები, რომლებიც მიცნობენ, ახლობლები, ნათესავები, მეგობრები, პარტნიორები და დღეს უკვე ჩემი თანამშრომლებიც მეკითხებია. Როგორ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო? Რომ ერთი წლის განმავლობაში კარდინალურად შეიცვალეთ. Მე მოვიპოვე შინაგანი სიმშვიდე. რასაც არ უნდა ვაკეთებდე, უპირველესად ვლოცულობ. ვეკითხები უფალს და ამის შემდეგ ვიწყებ საქმეს. დიდება იესო ქრისტეს, რომ ვიპოვე ის, დღეს მასთან ვარ. Илгар. Сейчас ახლა ხდება ორი მნიშვნელოვანი რამ. Პირველი. თქვენ აღთქმასდებთ ღმერთთან. Хом არ გადაიფიქრეთ. Хом იცით რომ ამ ყველაფერს პირდაპირ ეთერით ბევრი ადამიანი უყურებს. Хом არ გრცხვენიათ. Вамაყობ ამით. მეორე, ღმერთთან აღთქმის დადებით თქვენ უერთდებით მის ეკლესიას. იესო ქრისტეს ეკლესიას. თქვენ ხდებით დიდი სულიერი ოჯახის ნაწილი, რომლისთვისაც დაბრუნდება უფალი იესო ქრისტე. ამიტომ თქვენთან მაქვს ორი შეკითხვა. პირველი, თქვენ დანამდვილებით გწამთ, რომ იესო ქრისტე მოკვდა თქვენი ცოდვებისთვის და გახდა თქვენი პირადი მხსნელი. წამს. პირობა სდებთ, რომ დარჩენილი ცხოვრება ემსახურებით მას სუფთა და კეთილი სინდისით. Пиробас деп. თქვენი რწმენისა და თქვენი აღთქმის საფუძველზე, ამდენი მოწმის თანდასწრებით, ჩვენ გნათლავთ თქვენ მამისა და ძის და სულიწმინდის სახელით. Иго периоди, როცა ვმარხულობდი 40 დღე, ვლოცულობდი. Иго ძალიან რთული პერიოდები. თავს ვაბეზრებდი ყველას, ლოცვას ვთხოვდი ყველას. ვიცავდი მარხვას ძალიან ხშირად და ბევრ ადამიანს ვრთავდი მარხვებში. ხანგრძლივმა ლოცვებმა და ღმერთის რწმენამ გააკეთა თავისი საქმე. ახლა ჩვენ მშვიდად შეგვიძლია საუბარი. Შემიძლია მეუღლესთან ერთად ლოცვა და ეკლესიაში სიარული. ძალიან მიხარია. მე ვიყავი ადამიანი, რომელიც ფლობდა მილიარდებს. ვიყავი ცნობილი. ბევრ ამას მივახციე ცხოვრებაში. მაგრამ ღმერთმა დამიყვანა ისეთ ფსკერზე, სადაც მივხვდი, რომ უფალი ღმერთისა და ჩემი ოჯახის გარდა ამ ცხოვრებაში არავინ მყავს. ახლა უბრალოდ მადლიერი ვარ, რომ ცხოვრებაში ყველაფრის დაკარგვით შევიძინე უფალი. ეს ჩემი ყველაზე დიდი სიმდიდრეა ცხოვრებაში. ის რომ ჩემი შვილები ჩემთან ერთად დადიან ეკლესიაში. ჩემს მეუღლესთან ერთად შემიძლია ეკლესიაში სიარული. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია. მე მხოლოდ ღმერთს ვემადლიერები. ჩვენ ცხოვრებაში ყველაფრის დაკარგვით უფალი შევიძინე.
Эткен ахлос аргицнобт. Дагицвомт пирдапир шекитхвас. Ту шегидзлиат упасухет. Ткен амбобт ром стрессис гамо. Дадзабулобис гамо хшират свамдит. Диах. Асе иго. Ар арис дасамали. Ахла ткен амткицебт ром шехдит Христес. Ром гахдит мшвиди. Ром ткен лоцулобт ховели сакмис цин. Амригад. Эс серьезули цвлилебебия. Эс шинегани цвлилебебия. Гвитхарит гарегнула драше ицвала. Эцеодит. Игенебдит алкохолс. Монание бисмерец. Мас шемдегац рац шевицани Христе. Вецеоди. Айма галитад. Дрес модашия канапис модзева. Мец вецеоди. Адамияне бимтен соплиоши эцевиян мас. Да, эспеурс стрессис дрос эхмарева. Маграм рац упро метад да метад шевицани Христе. Да гавигоне миси хма чемс шинаганши. Убралот агар шемидзлия им рагацебис кетеба. Расац адрева кетебди. Имитом ара ром чеми организми агар игебс. Чеми сули вер игебс амас. Да дрес адамиянебс урчев. Ту исини ицнобен Христес. Ахсовдет ром чуэни схеули. Чуэни организми. Эс Христес тадзария. Ромелиц арунда цаубилцот. Алкохоли? Алкохоли. Амазе саубарицки аршеиц лебайкос. Ориэта социцли сотхи тебрвлис шемдег арми мигия. Категори улад? Категори улад. Арвигеб да арцим халхс урчев ромлебиц амасагетебен. Эс кодапери расац ахла хвебит. Шегецлот саидумлот шегенахат. Эс ткуэни пиради цховреба. Ойла эс процесси ткуэнс сулши хтеба. Асеве ткуэнс оджахши. Маграм ратом акетеб тамас демонстрациулад. Ратом саубуроб тамас эгият. Ратом унда гамоицуйот сакутартавзе критикис мориги каришхали. Аракетил мосурнеебискан. Ратом гадацкуйдет натлоба асе саджарот. Миндавуд храхалхс. Ром арцхуэнодет. Ром мивиднен гмерттан, моинанион. Санам гуяни арарис. Санам друа шеицнон ис, да мати цховребац радикалурат шеицлеба. Мем джера Христеси. Ром ис могудат чуэн гамо. Да агдгат чуэн гамо. Асеве джоджохечи иго чуэн гамо. Маграм амас шемецнеба шчирдеба. Адрем рцхуэнода, ром меугле христианин пауда. Вагиере братган гмерт самас верда умалав. Рцхуэнода ром сахлши куконда Библия да христианули нивтеби. Сонасве убнебоди. Кцамс карги, кцамдес. Маграм ратом цармуачен амас да агизиане бадамиянебс, мец да гуэлас. Дгэс ки вамагоб имит, ром вицноб упали Есо Христес. Тавад унда гамоцадо ром михте. Ту рогория эс. Мадлиери вар уплис. Мадлиери вар имис гаморац ман гаагета. Имис гаморац гадавидане. Имис гамо ром дгэс мастан вар. Тели чеми оджахи эм сахуреба упалц. Ховел дгэс шуилебтан эртад улоцулоб. Машинацки, ту упроси шуилеби шорсария. Вигац шеицлеба ахлос игос. Чуэн гвакс натесаобис чгупи зумши. Вигрибебит да ахлоебит 10, 11 адамиани. Да монацвлеобит влоцулобт. Ме вицхеб лоцвас да шемдег асакис михедвит. Чуэн гуэла влоцулобт. Саболо отги. Мамао чуэн оскитхулобт. Чуэн схоребаши дгэ асэ ицгэба.